იყო და არა იყო რა. იყო ერთი კომბლე, რომელიც ცხოვრობდა სოფელ მთისაში. კომბლეს ჰყავდა ერთი ძაღლი და სამი თეთრი კატკატაცვალი. რატომ ერქვა კომბლე? იმიტომ რომ კომბლებს თლიდა და ჭერში აწყობდა. ვინც გააბრაზებდა, თავში ჩასცხებდა. ერთხელ ცხრები საბალახოდ წავიდნენ. ძალიან უყვარდათ სეირნობა. უყვარდათ პეპლებთან თამაში. უსმენდნენ ჩიტების ჭიქჭიქს. ბევრს დახეტიალობდნენ. ხანდახან იმდენსაც კი დადიოდნენ, შინ დასაბრუნებელი გზა ავიწყდებოდათ და ძლივს აგნებდნენ სახლს, სადაც კომბლე ელოდებოდათ. იმ დღეს ისე შემოაღამდათ, ვერც კი შენიშნავს. ან რას შენიშნავდნენ? მოშიებულებს ბალახიდან თავი არ აუწევიათ. როდესაც მიხვდნენ, რომ შემოაღამდათ, ირილი დაიწყეს ცხრებმა. ხან დათუნია ელანდებოდათ და შიშისაგან ცახცახებდნენ. ხანაც მელაკუდა ელანდებოდათ და კანკალს ვერ იჩერებდნენ. ხან გელი ეჩვენებოდათ და შიშისაგან თვალებს ხუჭავდნენ. ჰო როგორ მშია უცელი მტკივაში მშილისაგან მეტის მოთმენა აღარ შემიძლია. აღარ. ერთი ფუმფულა ქათქათა ცხვარუ გამომცა, რა გემრიელად შევახრამონებდი. თვალებს არ ვუჯერებ. ნუ თუ ცხრებმა თავისით მომაკითხეს, რა ბედნიერება. მობრძანდით ცხრებო. ესეთი ფუმფულა და ქათქათები ნეტავ ვისი ხართო? ჰკითხა დათუნია. ჩვენ კომბლეს ცხრები ვართ. და კომბლე რა კაცია? კომბლე ის კაცია, ვინც კომბლებს თლის და ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შეგუჭამს, თავში ჩასცხებსო, უპასუხეს ცხრები. კომბლესთან შერკინებას ისე მშიერი ყოფნა მირჩევნია, ჩაიბურდა დათუნია და ცხრებს მშვიდობიანი გზა უსურვა. კარგად დათუნია, კარგად, დაემშვიდობნენ ცხრებს. იქვე შორი ახლოს მელაკუდა დაწანწალებდა. ო როგორ მშია. საცაა გონს დავკარგავდა, აქვე გავიშოტები. ერთი ფუმფულა ქათქათა ცხვარი მომცა, რა გემრიელად შევახრამონებდი. ეს სიზმარია თუ ცხადია? ნუ თუ ცხრები თავისით მოვიდნენ ჩემთან. მობრძანდით ჩემო ცხრებო. ესეთი ფუმფულები და ქათქათები ნეტავ ვისი ხართო? ჰკითხა მელაკუდამ. ჩვენ კომბლეს ცხრები ვართ. და კომბლე რა კაცია? კომბლე ის კაცია, ვინც კომბლებს თლის და ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შეგუჭამს, თავში ჩასცხებსო, უპასუხეს ცხრებმა. კომბლესთან ჭიდილს
ისე მშიერი ყოფნა მირჩევნია. წაიწუწუნა მელაკუდა და ცხრებს მშვიდობიანი გზა უსურვა. კარგად მელაკუდა, კარგად, დაემშვიდობნენ ცხრებიც. ის ყველაზე ბნელ მხარეში მგელი დაძრწოდა. ო, როგორ მშია! ო, როგორ მშია! კუჭი მიხმება შიმშირისაგან, მოთქვამდა მგელი. ერთი ფუმფულა ქათქათა ცხვარი მომცა, რა გემრიელად შევახრამუნებდი. გონი, მოლანდებები დამეწყვა. არა, აშკარად ნამდვილი ცხრები მოდიან ჩემსკენ. ესეთი ფუმფულები და ქათქათები ნეტავ ვისი ხართო? კითხა მგელმა. ჩვენ კომბლეს ცხრები ვართ. და კომბლერა კაცია? კომბლეის კაცია, ვინც კომბლებს თლის და ჭერში აწყობს, ვინც ჩვენ შეგუჭამს თავში ჩასცხებსო, უპასუხეს ცხრები. კომბლეო, არც თქვენი კომბლესი მეშინია და არც მისი კომბლების. სიამოვნებით შეგახრამუნებთ სამივეს. გიშველეთ, გიშველეთ, კომბლე, კომბლე. კატენ, კომბლე მეზოკარი მოათვალიე. მაგრამ ცხრებს ვერ სად მოხკრა თვალი. წავედით ცუგრიკ, ცხრები უნდა ვიპოვოთ, შეძახა კომბლე. ზუსტად იმ გზას დაადგნენ, რომელიც ცხრებმა წინა დღეს გაიარეს. დათუნია დილიდან ბუზღუნებდა. არც თაფლის ჩანს სადმე ხეზე, არც ჩიჩია დადის სადმე. ნუ თუ დღესაც მშიერი უნდა ვიყო. ამ დროს კომბლეც მიუახლოვდა. გამარჯობა დათუნია. რომელი ხარ? მე კომბლე ვარ. ჩემი ცხრები ხომ არ დაგინახავს? არა, ჩემმა მზემა, უპასუხა დათუნია. ერთი ახლოს მოვალ და კბილები დამიკრიჭე. ნახო, ჩიჩია ხომ არ გაქვს? უთხრა კომბლე. დათუნიამ დაკრიჭა კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. კარგი დათუნია ხარ, შეაქო კომბლე და გზა განაგრძო. კარგად კომბლე, კარგად. იქვე ახლოს მელაკუდა თავს იმშვიდებდა. მშიერი ვარ, აღარ დარდობ, ტანწერწეტა ვიქნები. ამ დროს კომბლეც მიუახლოვდა. გამარჯობა მელაკუდა. რომელი ხარ? კომბლე ვარ. ჩემი ცხრები ხომ არ გინახავს? არა, ჩემმა მზემა, უპასუხა მელაკუდა. ერთი ახლოს მოვალ და კბილები დამიკრიჭე. ნახო, ჩიჩია ხომ არ გაქვს? უთხრა კომბლე. მელაკუდამ დაკრიჭა კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. კარგი მელაკუდა ყოფილხარ, შეაქო კომბლე და გზა განაგრძო. კარგად კომბლე, კარგად. როგორ იღბლიანი ვარ. ერთ ცხვარს ვნატრობდი და თემი სამი ცხვარი მერგო, თანაც უბრძოლველად. ამ დროს კომბლეც გამოჩნდა. ოდნავ მიუახლოვდა და შესწახა. გამარჯობა მგელო. რომელი ხარ? კომბლე ვარ. ჩემი ცხრები ხომ არ გინახავს? არა, ჩემმა მზემა, უპასუხა მგელმა. ერთი ახლოს მოვალ და კბილები დამიკრიჭე. ნახო, ჩიჩია ხომ არ გაქვს? უთხრა კომბლე.
გელმა კბილები დაკრიჭა და ჩიჩია ჰქონდა. შენ მათქო არამგელოშენ. აი შენ, აი შენ, აგრე მოიხდება შეუსი მისომგელო. კომბლემ ნაცემი მგელი კუდით ხეზე დაჰკიდა. ძალაგამოლეულმა, პირქვე დაკიდებულმა მგელმა სათითაოდ გადმოუშვა პირიდან ცხრები. ძალიან გაუხარდა კომბლეს თავისი ცხრების დანახვა. ცხრებიც უმალ გაიცნენ თავიანთ პატრონთან ჩასახუტებლად. დიდი ხნის სიარულის შემდეგ მათი კარმი დამოც გამოჩნდა. ძალიან უხაროდა ცხრებს სახლში დაბრუნება. იქვე მეგობარი პეპლებიც გამოჩნდნენ, რომლებმაც მათი დაბრუნება ფარფატით აღნიშნეს. უჰ, რამდენი რამ ჰქონდათ მოსაყოლი ცხრებს პეპლებისთვის. ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა. ელასა მელასა, ჭიქა მეკიდა ყელასა. თქმელსაც და გამგონებელსაც ლხინი მოგეცეთ ყველას. X-Men.